ასაკის მატებასთან ერთად ხშირ შემთხვევაში ჩვენ ბგერების სრული სპექტრის გარჩევის უნარს ვკარგავთ. მას შემდეგ იხმებიდან რამდენი გესმით. Რა ასაკისაა თქვენი სმენა? 8000 ჰერცი. ესმის აბსოლუტურად ყველას. 12000 ჰერცი. ესმით 50 წლამდე ადამიანებს. 15000 ჰერცი. ესმით 40 წლამდე ადამიანებს. 16000 ჰერცი. ესმით 30 წლამდე ადამიანებს. 17000 ჰერცი. ესმით 25 წლამდე ადამიანებს. 18000 ჰერცი. ესმით 23 წლამდე ადამიანებს. 19000 ჰერცი. ესმით 20 წლამდე ადამიანებს. თუ თქვენ ყველა სიხშირის ბგერის გაგებას შეძლებთ, დიდი ალბათობით თქვენი ასაკი 20 წლამდეა. მაგრამ ეს მომასე არ იქნება. ისეთი ორგანოებისგან განსხვავებით, მაგალითად როგორიცაა ღვიძლი ან კანი, შიდა ყურს არ აქვს რეგენერირების უნარი. ჩვენს ყურში ძალიან მცირე ზომის ათასობით უჯრედია, რომელსაც წამწამოვან უჯრედებს უწოდებენ. ისინი პასუხს სხვადასხვა სიხშირის ბგერის დაჭერაზე აგებენ და სიგნალებს ტვინისკენ გზავნიან, სადაც ეს სიგნალები მუშავდება. მაგრამ ასაკის მატებასთან ერთად ისინი ხმაურის და ხმამაღალი ხმების ზემოქმედებას განიცდიან, რასაც ამ უჯრედების განადგურება შეუძლია. მაშ რატომ ზიანდება პირველ რიგში მაღალ სიხშირული ბგერები? აღმოჩნდა, რომ მაღალ სიხშირეზე პასუხისმგებელი წამწამოვანი უჯრედები პირველები ხვდებიან ხმოვან ტალღებს. შედეგად, მათ მეტი დარტყმის ატანა უწევთ და უფრო ადრე იღუპებიან. ამიტომაცაა, რომ ასაკში უფრო გაგიჭირდებათ მაღალ სიხშირული ხმების გარჩევა. მასალა მომზადებულია ფონდი IIA-ს მიერ. გმადლობთ ყურადღებისთვის.